ველოდი თუ არა ხალხო, ანუ რა თქმა უნდა 50-ზე ვიყავი ახლა. თქვა ეს გარანტირებულად ისეთი მოცემულობა იყო, რომ ვერანაირად ვერ იქნებოდი ესე გარანტირებული იმითი, თუმცა 50-ზე ნამდვილად ვუშვებდი მაგ ყველაფერს ახლა და ბოლოს თან ანუ წარმოიდგინეთ პირველ კვირაში როგორი სკამი იყო. წყვილი დიასა და მერიემი და ერთი კვირა ქონდა თხმის მიცემა და ეხლა ორ დღეში ეს სამი ქალი რო ვისხედით და ამ ხელა ხმები გამოაცხადეს, აი მეთქი ვიქტორია სად დაკერხა. ხო და არა, ძალიან კაი იყო და ძალიან ემოციური, მართლა უღრმესი მადლობა ჩემს არანორმალურებს და ყველა ადამიანს, ვინც აი თითოეული ზარი გამოუშვა, იმიტომ რომ ეხლა უკვე ისეთ ფაზაში ვარ და საერთოდაც ზოგადად აი მართლა თითოეულს არსაც კი მნიშვნელობა აქვს, რა ეხლა ესე ვერ მიდგები ხალხს და ვერ მოთხო, მაგრამ აი ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია უკვე მართლა თან ეხლა შევცოტავდით, უკვე ყველა სხვანაირად მობილიზდება და რა ვიცი, ალბათ ეხლა ეცდები, ანუ რომ იქამდეც კიდე ვიჯდე და ამასუსტონ დაასუსტონ ჩემი გულშემატკივრები, რომ მე ვიღაცები მარტივად გაწვრენ ნაკლები ხარჯით. ხო და ну, რა თქმა უნდა, უსამართლობა არის, მაგრამ აქ ის მოთხოვო სამართალი ისეთი თამაშები, მინდა თქვენ ჭირიმე. ძალიან გამიხარდა შენი ლიდერობა, წარმატებები ვიქტორიაო, მადლობა. შემდეგ მიშენ დაბრუნები, ან შემოიყვანდი პრაიმ ჰაუსშიო. ამ სეზონზე აგრო მოსავ შეიძლება ისე და ძალიან საყვარელი და შარმიანი გოგო ხარ, მადლობა. კაპანაძემ რა დაგიშავა ზემოდან რომ უყურებო? ჟეო? როდის? საყვარელი საიმა ჩემო, ძალიან მიყვარხარ და ძალიან გამიხარდა რომ დარჩიო, ვაიმე, აბა თქვენ წარმოიდგინეთ მე როგორ გამიხარდა. არა, აი უმაგრესი შეგრძნება იყო მართლა და მე ჩემს ამოდენიმე გოგოსთან ერთად გულშემატკივრებთან და მეგობრებთან ერთად წავედი კიდე სადღაცა ცოტა უფრო აღგვენიშნა და იქაც ეგრე დავტანტალებდი სხვათა შორის. ხა და აი გუშინ ვიყავი გაწურული ემოციებისგან, რასაც ქვია მართლა. აი ძალიან მაგარია, ძალიან მაგრები ხარ. შოქში ვიყავი. რამდენი გიყურებსო? ბევრი ხართ. შევიკიშანს მე რომელმა მიიღო მაღალი ხმაო. არ ვიცი ხალხო, იმიტომ რომ ხვალ უნდა დაიდოს ეგ შედეგები, კვირაობით იდება ხოლმე სახლში რომ მივდივართ მაშინ. და გავიგებთ. ნახოთ აბა ვინ იყო, მაგრამ აი ყოჩა სამივემ ძალიან მაგარი შედეგი დაუდეთ საბოლოოდ, იმიტომ აი რა ვი რეკორდი მოხსენით ხმების ამ ეტაპისთვის, რაც იყო. ხა და ზოგადად ძალიან მიხარია ხოლმე, რომ ქალები არიან რაღაცა ისე წარმატების ქვეშ ყოფები და რაღაცა ისეთი, რომ აღსანიშნავი ფაქტია ხოლმე. აი ჩემი პროგნოზი როგორც იყო, რომ სამი ქარიშხალი ისო სკამზეო და რომელი უფრო მეტი სიმძლავრის არის სინოპტიკოსებიც რო გვეუბნები, ანუ გამართლა თუ არა ყოფილვართ ქარიშხლები. რა ხარში არ გახარო ხალ დილჩატი ვართ. ლაივს მე სახში მიდიხარ ხოლმე. აუ არ წირა სეზონისგან განსხვავებით აღარ მივდივართ სახში, მე სახში ჰაუსში არ მივდივართ, სახში მივდივართ ხოლმე და ძალიან ცუდია ეგ, მე არ მომწონს, იმიტომ რომ იქიდან მე რაღაცა ემოციებით დატვირთული რომ მიდიხარ, ან ვიღაცა განაწყენებული, ან რაღაცა უფრო ისეთი ეს არის იყო ხოლმე განხილვა და ექშენი და ეხლა სახში მოვდივარ, გადამიარა, გავნეიტრალდი, მე მივიდე, მე ისევ თავიდან წამოიჭრას ეგ თემები, არ მომწონს. რაო? აუ რამდენიმე სიჩი ადის. ვაიმე, ესეთი ლაივი რამდენი ხანია არ ყოფილა, თუ მე აღარ მახსოვს. აი ესე ადის მესიჯები, აი ესე. ძალიან ძალიან დიდი მადლობა ყველას.
და ახლა ვიქტორიას ჩემს ჯგუფში ვიცარ, ხა დმაპატია ახლა გამოგვიძებული ვარ. სტამტყის ვიცარ. ეს ჩემს ჯგუფში ვინც არ ხართ, შეგიძლიათ Facebook-ზე მოწამოთ, აი ეგ ვიკის არანორმალურები წერია და აუცილებლად დაგვემატეთ, იმიტომ რომ ჩვენ სულ ვიზრდებით, ვიზრდებით, ვიზრდებით და უკვე რაღაცა საკმაოდ გაიზარდა ჩემი ჯგუფის რიცხვი, რაც ძალიან მიხარია. და ვინმე თუკი მოგწონვართ, აუცილებლად ჩამომიერთდით. ღამაზი გოგოხარო, მადლობა. ძალიან კაი ხმის ლიდერი რომ გახდიო. აი მე კი ძალიან ხარ და მეგა წარმატებები მოყარხა, ვიკეთა სულ წარმატებებია, ხო? ეხლა არ ვიცი ეხლა სიტუაცია როგორი იქნება. ისევ გადამეკიდებიან და ეხლაც და შემდეგზეც ეცდებიან მოსმას თუ რა გითხრათ რა, მაგრამ აი ბოლოს ლაივზე რაც ნახეთ, ეხლა უკვე სახში რომ მივალ, სავარაუდოდ ისევ პაატასთან გაგრძელდება რაღაცები. რაცა არ ველოდი თქო ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ეხლა თამაში ვარ და ბოლო პერიოდში პაატა ცოტა ესეთი დაწყნარებული იყო და დამთბარი იმ ბოსებთან და რაღაცა ვითომ ერთ მხარეს გადაიხარენ და კიდე მეორე მხარესკენ დაიწყეს ბრძოლა და გაძრომა ერთმანეთის ზურ გამოფარებულებმა, ხო? და ველოდი იმასაც, რომ მეც რაღაცნაირად მომაწვებოდა სადღაც, მაგრამ ესე რომ ამდენი ტყვილი ეთქვა და საერთოდ საპირისპიროდ და საერთოდ სხვანაირად შემოვიბრუნებინა თემები, არ ვიცი, რა ვიცი და არ მომეწონა, მაგრამ არა უშავს, ახლა რა ვიცი, თუ ესე აპირებს, მაშინ პასუხებსაც გავცემ, მაგრამ ძალიან ცუდი რაღაცები მითხრა, სხვათა შორის იმ დიალოგში სრულად რაც არ იყო გადასული, აშკარად რაღაცა ცოტა აგრესია შეპარული ტონი ქონდა, რაც არ მომეწონა და არ ვიცი, ეს იბრალია. თვლი რომ უბრალოდ თამაშის ნაწილია, თქო. ან მინდა რომ ესე იყოს, მაგრამ ნახოთ რა შევბრუნდები, რა როგორ რანაირად იქნება. თუმცა ლაივზეც ალბათ მისმინეთ ამ საკითხთან დაკავშირებით, რა აზრიც მქონდა, როგორც მქონდა, სრულად ვერ ვაპარაკე, მაგრამ გავაგრძელებ მოკლედ. ძალიან კარგი. მადლობა ხალხო ყველას, ძალიან დიდი. რაო წინა კვირას ასმანის რო სიმაღლეზე დასცინა, რატო დააფარეთ ხელი, სხვა ყველას ჩააჭერდითო. როდის ხალხო რა სიძახით? სად დასცინა? ვერ გავგი, არ ვიცი, რაღაცებს მიწერთ და ვაში ვერ ხვდები რა ხდება. ეგ ჯგუფი პრაივატ არის და ვერ ვემატებიო. უნდა გაგზავნოთ მოთხოვნა, ადმინები ნახავენ და დაგიდასტურებენ. ვიკი კაპანაძეს დაქალი აღარ ხარო? მე და კაპანაძე დაქალები როდის ვიყავით ხალხო? ანუ რაღაც კარგ ურთიერთობაში ყოფ ადამიანებს ნუ მიაწერთ ხოლმე. სხვა სტატუს, რა ვიცი, ჩვეულებრივად ვართ, მაგრამ დაქალები არც ვიყავით. ალბათ არმონზე ხალ ძალიან ძალიან დიდი მადლობა. ძალიან ბევრი მესიჯი ადის ხალხო, მართლა რომ ბოლოს, ანუ ესე კი ადიოდა ხოლმე, რამდენი ხანია ესეთი, არ ყოფილა რომ ვერ მოგატყუოთ, რომ ვერ ვასწრებ საკითხავს. ჩვენი ხმის ლიდერი ქალბატონიო, ძალიან მაგრები ხართ, ყველაზე სამართლე ხა მიყვარხა, შეგიძლიათ და ჩვენ ცნებო. არა ვიკი ძალიან სწორ პოზიციაზეც გახარდა, ძალიან ხარია ამ ხალხ გამბედაობა ყოფნის და უსწორესად ხსნია, ხო? ხალხო, ანუ ხანდახან ცოტა ვართ, არა ხანდახან არა, რეალურად აი ეს ერთი მომენტი მქონდა ემოციური, იმიტომ რომ ცოტა გარედანაც რაღაცა ცოტა ისე ვიყავი, ცოტა რაღაც პერიოდიც ეგეთი იყო და რაღაცა მჭირდებოდა ცოტა, რომ დავცლილიყავი. არა ამომადინეს ყელში ესე იგი და სხვირში ეს სტილი. ანუ ნახეთ,
მაგის მეგობრებიც სხვა გოგოებიც რამდენჯერ უტირიათ და მსგავსი არავისთვის არაფერი არ უთქვამს, რომ ანუ შენ ამის გამო სუსტი ქალი ხარ, წადი სახლში თუ ვერ უძლებ, შენ პროექტში ხარ და ამ ყველაფერს უნდა გაუძლოთ რაღაცა ესეთი და სახტად დავრჩი მართლა ესეთ რაღაცაზე, როგორ შეიძლება და ჩაჭერა ვერ ხვდები და აი რა წამს ეგეთი ის დაინახა, რომ ოდნავ კონფლიქტი გქონდა, ანუ კონფლიქტიც არ ქონდა, მე აუხსენდი რომ სტრიმზე უნდა ენახა ეს ყველაფერი და არ ეწყობდა და მე რა ანუ ეგრევე ჩამეჭირა, იმიტომ რომ ნახეთ საშიშროება იგრძნო ალბათ, რომ შეიძლება და მე მისთვის ან დისლაიკი დამეწერა ან რაღაცა და ცადა ეგრევე ჩემი მოშორება, აი ისევე როგორც მაგალითად კესო მოიშორა თავის დროზე და მე ხარ ვფიქრდები რაღაც რაღაცაებს შექამდე რაც ყოფილა და მე როდესაც ეგეთ განსაკუთრებულ ყურადღებას არ ვაქცევდი სანამ ჩემამდე არ მოვიდა ცოტა რაღაცები დავაკავშირე ერთმანეთთან და არ მომეწონა, ანუ სხვათა როგორც მოქცეულა, იმიტომ რომ მე რო არ ნახებოდა და მის საერთოდ სხვა კომუნიკაცია მქონდა და იქ კონფლიქტებში რაღაცა ორმხრივი იყო რა თქმა უნდა, ესე რაღაც რთულად არ აღვიქვამდი და ახლა დავაკვირდები კიდე რაღაცებს და შესაბამის რეაქციები მქონდეს, ვეცდები. ვიკი ძლიერ ხარ მარტოც მაშინ უშხანებს რა შუაშია ხალხო ერთი წამი ჯერ ერთი რომ აი ლაივზეც კარგად ისმინეთ პატას სიტყვები რომ შენ მარტო რო ხარ და ნეიტრალური რო ხარო ხო ხედავო რომ ანუ იქ სუმხარეები იყო და რო არ ჩაებიო და აი ზუსტად თურმე ამაში ყოფილა ჩემი დანაშაული რომ თურმე ვიღაცასთან ერთად გუნდურად უნდა მეთამაშა. და მე მგონი ამიტომ გადამეკიდა. იმიტომ ხო არა ნეტა რომ მაგის გუნდშიც არ გავწევრიანდი და არავის გუნდში არ გავწევრიანდი. რეალურად მე ჩემთვის რო ვთამაშობ და ვარ და მაინც მივხედავთ იმისა რომ მთელი თამაშის განმავლობაში არიან მხარეები და მაინც ყოველთვის ჩემთვის მარტო ვიდექი, ისეც ხდებოდა ხოლმე რომ თამაში ერთი ორჯერ ამოვატრიალე და ესეც უშვილდა ხელს და მე მგონი პატას ეს არ მოსწონდა, იმიტომ რომ როდესაც თავის დროზე სალომესთან და ნიკოსთან დავწერე ლაიკი, მაშინ მოხდა რომ აქეთ მხარეს გადმოვიდა პრივილეგიები და ეს ვერ აიტანეს, ნუ კი სულ მაქებდა რომ ვაიმე გვაუცებდა, მაუცებდა შენ ესე და თან ხო გახსოვ წინაზე დისლაიკი კი არა და ლაიკი როგორი სიტყვებით და როგორ შემამკოდა, როგორ დამიწერა ეს გოგო მარტო აქ კი არა მთელი სამყაროს ფერებს ხედავს, იუმორი აქვს ისა და ლაივზე უცბად აღმოჩნდი ცინიკოსი და მცინავი და კესოსთან პირველ კვირაში როცა მქონდა დიალოგი, მაშინ ზუსტად პაატა იყო ადამიანი, რომელმაც ანუ ვიკი არ არის ბოროტი გოგო, ესეც დაცინვა არ არის, ესეთი იუმორი აქვს, სარკასტულია და მე ძალიან მომწონსო ხო და ან თვის ეგრე წამომაძახა, რომ ვითომ დაცინვის და რაღაცების გამო ხვდებოდი სკამზე, ანუ როგორც აწყობდა რა. რეალურად მაკვირდებოდა ამდენი ხანი, თვალ ჩემ ფსიქოტიპიც ვერ გაიგო, უყურებდა რაზე შეიძლება და ჩაეჭირა და რეალურად ანუ რაც არის რო ძლიერიც ვარ, იქ სარკაზმიც მაგ რაღაცა ისინი, ანუ პატას ახასიათებს ეგეთი რაღაცა, რომ შენ რა ეს თვისება გაქვს, უნდა რა აი ესე დაბლა დაგიგდოს რა, ეს თვით შეფასება თუ რაღაცა და მე ჩაგაჭიროს მაგათ, მაგრამ ხალხო სუსტი ყველაზე ბოლო სიტყვა, რაც კი შეიძლება თქვა ჩემზე და ამიტომ თქვენი ჭირი მე რა. პაპამ გიყიდა ხმებიო. აი ვაი ვაი. აი ეს სულელური კომენტარები ჩემ ლაივში ძალიან გთხოვთ არ იყოს. ხო სიმპათიები და ესეს იმას ვერ ხედავთო. ვერ ხედავთ ვერანაირად და ნუ გინდათ რაღაცებს გავსის ის სულელების შეკერვა. საფის უნდა გაიმარჯვა ისე უპარხარო. არა რავი არ ვაპირებ არაფერს 669 ლაიქს.
ვიკი ერთ-ერთი ბომბიაო ეგარ ამბობდა. კი ხახო, ანუ აქამდე სულ მოდიოდა ეგრე, რომ სულ ჩემქებაში იყო არანაირ კონფლიქტში, არც მე წინააღმდეგებოდა არაფერი და თურმე ვაიმე, მე საერთოდ პირველი კვირიდან მოყოლებული რაღაცები წამომაძახა. შენ რეოდიო მაზონას თემებშიო, აქო ანუ გითხ ესე ჩემი ყურით ვისმენდიო ბუჩქის აქედანო. რა ესო მაზანა გეუბნებოდაო, რომ გავანებეო გოგო, თავი ჩემ საქმეში ნუერავია და ანუ მსგავსი არაფერი არიყო ხალხო. მსგავსი დიალოგი არ ყოფილა მართლა, საერთოდ სხვანაირი დიალოგი იყო და როგორი ფორმულირებაც უნდოდა, ეგრე იმას ესა ეგრე თქვა, მოიცადე როგორ იყო. ანუ მაგაზე იყო ნინის და მაგის თემაზე კი არა, მე და ნინი რო ვეღადავებოდით მაშინ პირველად იმასთან რა ვართ მაგიდასთან და მან დიყო რომ შენ ნუ ხარ დამპალიო, ესა ნუ აქეზებო თუ რაღაცა, ეგეთი მითხრა და ამანა ისეთი გაამძაფრა და ისეთი ჩაამძაფრა, თითქოს ბიჭი უკვე გამწარებული და ის რომ მერეებს ვაკეთებდი. მერეო კესოს თემაზეცო შენიყავიო არა და კესოსთანაც მე მიცავდა. მერე კიდეო ნინიზეო შენ გაანღვიბეო. მიშა და ის იმას ქენია და მეთქი, ანუ ამდენი ხანი ეს ყველაფერი თუ გაწუხებდა და აქამდე თუ სხვანაირად ლაპარაკობდი და აქამდე მიცავდი თქო, რა მოხდა ეხლა? თურმე ანუ ესე აგროვა და სადღაც ელოდებოდა ისეთ მომენტს, სადაც ცოტა გატეხილი ვიქნებოდი, რომ ჩაეჭირა და მოებრუნა ეს ყველაფერი, რომ ალბათ შესაბამისი პასუხები არ გამეცა, შესაბამისი გააზრებული რეაქცია არ მქონოდა. თუმცა აი ვერ მოგართვით რა, უკვე გადავრელი მქონდა ეგ ემოციური მომენტი და ცოტა გვიან მოუვიდა, ამიტომ თქვენი ჭირი მე. დიდი ხანი არ ჩაგეტანთ ხო? ესე თუ ისე უკულოდ ქიოთ და გიწყოს უთხარი რომ აჯიკა მიშ. რა აჯიკა, მოზუდაც. ახო, არ ვიცი, რა ვიცი, ნახოთ აბა ვინ რას დაიწყებს, იმიტომ რომ ეხლა ისეთ ფაზაში ვართ, რომ ყველა ცდილობს, რომ რაღაცა თითიდან გამოწვეული მიზეზებით რაღაცები მოგაწერონ, მე ერთმანეთს აყვნენ, რომ თურმე ერთი და ორი ადამიანი რო იძახის. ხო ხვდებით ახლა გარეთ მერე ხალხი ფიქრდება მაგაზე, რომ ვაიმე მართალია. ან რაღაც ან არიან ისეთი კატეგორია, რომელსაც ეგრევეს ჯერათ ამ ყველაფრის და მე გარეთ პოსტები და ისინი, მაგრამ მაგით ნამდვილად ვერაფერს ვერ დამაკლებენ. ხავარ დამშვიდებული ჩვეულებრივ, არანაირი ემოციური ფონი არ მაქვს პირიქით. ახო და მოკითხონთ ამის თავს. აუ ისე როგორ მოგეწანათ ჩემი ლუქი ლაივზე? აუ ხალხო, აი არა, ეგ იყო ძალიან ისეთი, მთელი დღე დავდიოდი მაგ პიჟამოებზე, არსად არაფერი არ იყო და ხო იცით რაღაცა რო გაქვს წარმოდგენილი თავში და რო გინდა რო ისექნა და რაღაცა აი სათად არ იყო და ისე მქონდა ნაკიდე, მაგრამ აი ის ვაფშე სხვაგან იყო, ეს ვაფშე სხვაგან და დავწერე ეგ, რომ მეთქი საღამურების ის მინდა თქო კვერთი და ერთ-ერთი რაც მითხრეს მონიშნული მაქვს თორისე, აი უსაყვარლესი გოგო არის, 2 საათში მესიჯები ნახე მერე როდის მქონდა მიწერილი და როდის დაამზადა, 2 საათში შემიკერა მართლა საოცარი, მე გამომიგზავნა და რო ნახე ხა მეთქი ვაიმე არ მომერგოს ან რაღაცა ისე იყოს თქო და აი ყველაფერი ძალიან კარგად იყო და ძალიან პევრი კაი რაღაცები აქვს თან თქვენ წერწერებით შეგიძლიათ რომ გაუკეთოთ ზურგზე ის რაღაცები ქვინები და ისინი რო წერიათ ხოლმე ბავშვებისთვისაც კერავს და გადადით მაგ გვერდზე აუცილებლად და ნახეთ ჩემ ინსტაგრამ სტორიზე მაქვს მონიშნული და უეჭველი ჩაინიშნოთ იმიტომ რომ მართლა ძალიან კაია და რაღაცა რომ მომწონს მე ყველგან მიძახი ხო. ხო და ეს მოწავე კითხე კომენტარები და როგორ მოგეწონათ ჩემი ლუქი? ბომბაი ძალიან გიხდებოდა. დიასარ არ მოვიდა ლაივზე, აფერისტი თავი არიდა, არ ვიცი ხა რატომ მოვიდა და როგორ მოვიდა, ძალიან მინდოდა რომ ყოფილიყო, მაგრამ რა შეიძლება ამინდის პროგნოზს როდის გვეტყვიო? ალბათ 4 შაბათს.
სასაცილოზე რას ფიქრობ კაპანაძე რომ დაცინა თვალი ჩამიკარიო ა ამაზე იწერებით დაცინა ო ხალხო არა ნორმალურები ხართ არ არის ეგრე რას ისულალია ისო არა არავითარ შემთხვევაში აღარ დაიჯერა სასის მსგავსად და არ უთქვამს მან დიყო ამბავი ესეთი რომ მაგა ხო უთხრა დილით და საღამოსო ჩემით იწერხომეო კონტენტსო და ესე რომ მოგინდებაო კონტენტის დაწერაო და რაღაცებიო თვალი ჩამიკარი ხოლმე და ეგრევე გავჩდებიო რომ დაიწერო კონტენტიო თუ რეიტინგიო თუ რაღაცაო არა ხალხო რა სისულელეა ვინ დასცინა რას დასცინა ეხა ვიღაცა თუ ეგრე გააჟღერებს და ეგრე აწყობს ანუ ყველაფრის ნუ გჯერათ ესე შეკერილი ამბების მართლა არ არის ასე ეგეთ გოგო მაგაზე დაეცინა გადადიდე დაახლო ვექტორი. ხო, აი, ვისაც გვერდი გაინტერესებს და კიდევ სხვა რაღაცეებიც და არ კავად გამოწერილი ინსტაგრამზე, აი, ეგ არის It's Victoria. აპინულდა და მომატოთ Facebook-ზე და აქვე გეტყვით, რომ აუცილებლად მოძებნეთ ვიკის არანორმალურები Facebook გვერდზე. და დაგვემატეთ, ვისაც მოგწონოთ და გულშემატკივრებთ. ვისაც არ მოგწონოთ, შეგიძლიათ ისინი დაგვემატოთ, იმიტომ რომ ჩვენ ჯგუფში ესეთია, რომ ისეთი ხდება, რომ სულ გაერთობით და სულ რაღაცა ისეთი კარგად იქნებით. ძალიან საყვარელი ჯგუფის წევრები მყავს მე. სადღე ვიცით იცოდა კაპანაძე რომ ავიდოდა და შევიდა აბანოშიო. იცოდა რას ქვია ხალხო რომ ავიდა დემონსტრაციულად სპეციალურად შევიდა. ანუ განცემებს რანაირად უყურებთ ხოლმე. რა დასკვნები გამოგაქვს? რანაირად გამოგაქვს ხოლმე დასკვნები? ვერ ხვდები. არ გითხავ ხო? აგ კიდევაც ახსენ მადლობა. ის იყენებსო ამასო, ის იყენებსო იმასო, შენ თავს მე გამოაყენებინებო. აი მე ღმერთო, როგორ გამომიყენებს ვინმე და ჯერ ერთი რომ ეხა ნახეთ როგორ რაღაცა დავრჩით 7 კაცი. Ну, 8 ადამიანი, თუმცა 7 მონაწილე. ხო და ეხლა უკვე ის სუ ისე იქნება გადანაწილებული ეს ლაიქები და დისლაიქები ყოველთვის დაემთხვევა ვიღაცა ვიღაცას. თუ არ ჩავთვლით იმას სპეციალურად რო კერავენ რაღაცაებს და ხმამაღლა იტყვიან და მეორე ვიღაცა უნდა დაეთანხმოს და წამოგაწიოს ეს დისლაიქი და შეთანხმებულ თამაში იყოს, მაგრამ რეალურად ახლა წინაზეც ნახეთ მე როგორ უნდა დამეწერა სხვანაირად, იმიტომ რომ აქეთ ხარ ვინც არის რეალურად ყველა იმაზე თამაშობდა რომ მე დამჯდარიყავი და მე არ ყოფილიყავი სახლში და თქვენი აზრით ახლა იმ ხალხს დაუწერდი ლაიქს და იმ ხარეს დაუწერდი ლაიქს, რომელსაც ჩემი სახლში ყოფნა არ უნდა და ჩემი გაგდება უნდა? ანუ დებილი ვარ. მე ლაიქები უწერა და ეგენი კოალიციურად მსვამდნენ, იმიტომ რომ როგორც ნახეთ, მე ორივე მხარეს მაქვს ყოველთვის დაწერილი ლაიქებიც, დისლაიქებიც. და შესაბამისად ეხა ერთი მხარის გულშემატკივარი გამომტყუნებს მეორე მხარესთან, მეორე მხარეს იმასთან და საერთოდ სხვა ფაზაში ვართ ეხლა და თუ გქონიათ აქ მე ვინმე მიყენებს ან ვინმეს ვიყენებ ძალიან ცდებით. მე ისე გვაგრძელებ, მოვედი აქამდე ზუსტად ამ მარტო თამაშით, არასდროს არც შეთანხმება მქონია ვინმესთან, არც არაფერი განმიხილავს და ზუსტად ამიტომ ვიყავი ეხა ამ ბოლოსაც აი ესე ჰაიში გამოგიდებული ცეცრული კრავი, მაგრამ ბოდიში მოიხადეთ ვიკის არანორმალურები. სულ არანორმალურ შედეგებს დადებენ. არა, თან ახლა ეს ცოტა ხმამაღალი განაცხადი რომ სულ თქო, იმიტომ რომ აქ ვიღაცები ვიცით რეებს და როგორ აკეთებენ და რა შვებიან ახლა. აი, ყარო კოალიციურად მომსვეს. ცოტა შეასუსტეს ჩემი ხალხი, რა თქმა უნდა, ახლა აქ ზარებით არის და თანხი და მესენჯერით აღარ ხდება და აი ცდილობენ მაქსიმალურად დამასუსტონ. ორჯერ, სამჯერ დამსვან და მე მომიჯდებიან გვერდით, მომისხდებიან უფრო სწორად და შედარებით ნაკლებ შედეგს ვდავ და ფუი აკეთა თვითონ ყველაფერს იზამენ იმ მომენტისთვის და მე წამოსაძახებელი რა იყოს და არა უშავს ვინც გინდათ, როგორც გინდათ მომისხედით და იმას ქენით. ილაპარაკეთ მე.
აუ ხალხო, ჯე პროექტის რჩეული არასდროს არ ყოფილა, ისე სხვათაშორის და არ ვიცი რა შეგრძნება არის და სულ მაინტერესებდა ხოლმე წინაზეც გამომაბუნძუროს და ეხა ძეგრი რომ მოხდეს. აი, ვიკიტა, ვაი. ყველა ნაწილი მოგწონს ყველაზე მეტად. რომელი ნაწილი რა არის ხალხო, წიგნია? თუ ფილმი? რას აღარ კადრულობთ, ოღონდ ბინა მოიგოთო. აი, რა ვიკადრე? რა ვიკადრე, მითხარი, დაბა რა ვიკადრე. ვინც რაღაცებს ეგრე კადრულობენ. მაგაზე საუბარი ნამდვილად არ მინდა. მაინც და მაინც ღიად დავაფიქსირებ ყველგან ყოველთვის აზრს. ხახო, ნუ მომიწონდებთ ძალიან, გთხოვთ ვისთან ვიყო და ვისთან არა. თქვენ უყურებთ გარეთ ერთ საათიან გადაცემას და როგორც გინდათ რომ დაინახოთ, ხშირ შემთხვევაში ისე ხედავთ. მე იქს ადამიანებს სრულიად სხვა რაღაცებში ვხედავ, სხვა დეტალებში ვხედავ, ვაკვირდები. უსმენ, უყურებ და იმის მიხედვით წყვეთ, რომელ მომენტში ვის დაუდგე გვერდში, ან არ დაუდგე გვერდში. ამიტომ არ გინდათ ეს რაღაცა მორალისტობა და რომ გამოდგებით ხოლმე და ვაი მე ანიქით ანაქეთ. არა, ყველგან ვარ. და არსად არ ვარ. ახლა შეიძლება გახდა. იმიტომ თქვა სანაგოსო, ალბათ ხალხო იქ ვერ გავიგე სანაგოს რა უთხრა. ანის მინდა წარმატებები ვუსურვო, დღეს მივწერე, რაღაცნაირად ცოტა მაინც ინერვიულა, ხა ხო ვიცადე რა უნდა დამოგებათ თან შვილისთვის უნდა და რაღაცა ის სუმაგას იძახდა რომ დავპირდიო ჩემ შვილსო რომ ბინას მოვიგებო და ხა რაღაც მინდა წარმატებები ვუსურვო ნამდვილად. არ არის ცუდი გოგო, მე კარგი ურთიერთობა მქონდა ბოლო პერიოდში, მაინც თან მაგის ოთახში ვიყავი გადასული და სავარაუდოდ ახლა სრულად გადავალ მაგ ოთახში მარტო, იმიტომ რომ რა ვიცი, იმ ოთახში ვინც არიან, ჩემი ყოფნა იქ არ უნდათ. ოთახში არა, არ ოთახს არ ეძახი, საერთოდ სახლში ყოფნა არ უნდათ, იმიტომ რომ რაღაცა ალბათ ეს რადგან ძლიერი კონკურენტი ვარ და თამაშის ამრევი ვარ. რა თქმა უნდა, ვის აწყობს ხა სათავეშოდ, ვინც არ თამაშობს, ყოველთვის გაწირავენ და მაგ ოთახში უკვე ბოლო პერიოდში რო ავდიოდი, ცოტა უცხოდ გრძნობდი თავს და მირჩენია რომ მარტო ვიყო ახლა და ანის 78 დემონს გავამყარებ მოკლედ ანის ოთახში და გადავალ მთლიანად. ხანუ მე ალბათ ეგეც პრობლემა გახდება, იმიტომ რომ სადაც ის წამომაძახეს რომ ღამე მეძინა ამოვიდნენ შუქი ჩართეს, ლაპარაკობდნენ, ტრიალებდი აქეთ იქით, ვერ დავიძინე, ვერაფერი და ხო წარმოგიდგენიათ, ანუ რო გძინავს ამ დროს ისედაც რო 1 საათი შეძინებული ხარ და მანდრა რეჟიმშიც ვარ და როგორც ვარ და გაღვიძებენ და ვუთხარი რომ მეთქი აღონ შუქი არა, თვალებში პირდაპირ მემანათებს ის ვარსკვლავის განათება რო არის. ხო და იქო რუტინა აქვსო იმასო, აქეთო სიცილი გვინდაო, ასეო ისეო და ბოლოს ავდექი ესე. წავედი, გავედი, შევაღე ანის ოთახის კარი და დავწექი და ამაზე მე მეთქვა რომ დემონსტრაციულად ვადექიო, შენი სათამაშოც კი გაიყოლეო. და ესო მე რა პრეტენზიაა და ესო დისკომფორტი კი არა. ხო, დისკომფორტი შემიქმენი ოთახში ამოსულისო. მეთქი დისკომფორტი მე რანაირად შეგიქმნით? ხახ, სამი ადამიანი იყავით, გინდოდათ ლაპარაკით სიცილიც და ის რუტინაც და ერთი ვიყავით და მე ხوار გავიწეწავდით მეფს მართლა. ავდექი და გადავედი იქ სადაც არისო ხმაური და ამაში ვარ დამნაშავე. მეორეო მეორე დღესო კითხეო საჭმელიო თუ რაღაცაო და არ მინდა აუ არ იმითხარიო. არ მშიოდა ხალხო, არ მშიოდა და რა უნდა მექნა. აი ესე თითიდან გამოწოვილი მიზეზების გამო რო ხდება ზუსტად, აი მანდ ხდები უკვე რომ სხვა არაფერი ჩასაჭიდი არ აქვს და უბრალოდ როგორ მომიშო რომ აღარ იციან. რა ვიცი, მამაც თქვენი იმედი მაქვს. ვინც ხართ ჩემები, ვინც გვერდში მიდგა ხართ. რა მე ძახონ კიდე 24/7-ზე, ძინარა. კინდ ხინკლის ჩამელი.
და გიდ ნაპოლეონის, მაგრამ ნაპოლეონი არც კი ვიცოდი სახში თუ გქონდა. ამაზე მეცინება ხინკალი, ხინკალიო ნაპოლეონიო, აი. ხანდახან აი ფიქრობ, რომ სად ვარ მეთქი ხალხი, ანუ რაზე ფიქრობ საერთოდ. მაგრამ არა უშავს რა, ძალიან ბევრი ადამიანი მართლა ხედავს ჩემს დამოკიდებულებებს, ჩემს ემოციებს და სწორად იგებს. Ну, რა თქმა უნდა, ყველა სწორად ვერ გაიგებს. ყველა თავისი შეხედულება ექნება ყოველთვის, ვიღაცას მოეწონები, ვიღაცას არ მოეწონები, მაგრამ როგორც ხედავ, საკმაოდ ბევრ ადამიანს მოეწონვარ და ძალიან, ძალიან, ძალიან დიდი მადლობა მართლა გვერდში დგომისთვის და რა ვიცი. უნდათ რომ დავგვალო ხალხო, რა ვქნათ, ეხლა ეცდებიან, მაგრამ ეხლა რამდენად გარისკავენ, რა ვიცი რა. მოკლედ მზადყოფნაში უნდა ვიყოთ ყველანაირად რა. შეიძლება შემდეგ კვირასაც ძალიან ჩვეულებრივ მომსვან. და იმის იქითაც კიდე. მოკვდა ის კაცი ან პაპავაჩი თუ ნახე გაეცი ერთი პასუხი რომელი ხარ? ძალიან ბევრი მესიჯი ადის მართლა. აი ვერ მოგიშალება, ვერ ესე ადვილია შემოშალება, ძალიან ცდებია ისე თუ აზრო ფაქტებით ვერ გაგაშავებენა. ხო არა ხალხო, მართლა რომ რაღაცა ისეთი მქონდეს დაშავებული და ამაზე მითხრან, არ მაქვს მიუღებლობა მაგის, ანუ ცდებით ადამიანები ვართ და მეც შევცდები, მაგრამ აი ესო ჭამდა გძინავსო ხალხი რომ ეუბნება ზუსტად ის ხალხი რომელიც აი ზუსტად მაგ ფორმატშია წარმოდგენილი. ცოტა უცნაურია. არა, კი რომ ავარ როგორ ხარ გილოცა ლიდერობას და იო. რომ ამადლობა ძალიან დიდი. კი რაღაც მოგწერა პირაჩი და გამდარება ნახა. აი რომ გამორთა მე რა ნახა. პატას ფრაზა არ მომეწონა რომ მოგაძახა ამღა ვერ შემოვა, ეს ძალიან ბეიკაციაო. ხო, ნუ ის მაქსიმღერას მღეროდა, ხო, ნუ რა თქმა უნდა, ეგ ცოტა სხვანაირად და ისე იყანო თქო, მაგრამ არ მინდა ეგეთ რაღაცებზე ყურადღების გამახვილება. თვად ეგრეც არ გავიჭრები ველად. ისედაც საკმარისი თქვა მაგან და ისედაც საკმარისი უპასუხე. ხო, რაღაცა ცუდად შემომიტრიალდა და თან, ვაი, აი მართლა ვგიჟდები. ამდენი ხანი ამას უგროვებ და ამ ყველაფერს და აი მართლა ესე რომ ინახავ გულში რაღაცები და რაღაც კონკრეტულ მომენტში წამოაძახებ ადამიანს, აი რა ქვია მართლა მითხარით ეგეთ ადამიანს და მაქს აქციას საერთოდ? აი რა ქვია? ხო და თან მე თუ აწუხებდა ეს ყველაფერი და პირველი კონფლიქტი ქვემოთ მიშო როიჯდა, იქ და ეგ კონფლიქტი სადაც ტიროდი და რუავედი და დანაშაულის გამო ტირიანო ადამიანებიო, ეგ რომ მომაძახა და მე ვაი აა გამახსენდა მე რა თქვა, ისო ყველაფერი იცისო, როდის ტუალეტში შევდივარ, როდის კუჩში გავდივარ თუ რაღაცაო და მე ანუ თვითონ არის ეგ ადამიანი ზოგადად, ვინც მაგ ყველაფერს გადააქვს ხოლმე და თუნდაც ერთადაც გვიღადავია, იმიტომ რომ აუ ყოლი ვარ ქრისტეს ეღადავებოდა ხოლმე რაღაცა ეგეთებს ხო და აი მაგიტო დავრჩეს ახტად ესე რა შეჭirdება ესე უაზრ ჩემობრუნება, თორე რაღაცა ლოგიკურზე ნებისმიერ იმაზე მე ლაპარაკე, მე კონფლიქტი არ არის პრობლემა, ჯანსაღი კამათიც თუ იქნება ცოტა სადღაც რაღაცამდე თუ მივალთ ოკეი, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მან რა სიტყვებით მითხრა, მხოლოდ მასზე მეტყველებდა და არა ჩემზე, თორე მე ნამდვილად არ მიცხვენია ჩემი ცრემლების და არ ვთვლი რომ ეგ იყოს სისუსტე და დანაშაული მითუმეტეს და ამიტომ პატიკომ თავის თავს თუ გაუკეთა ის რაც გაუკეთა, ეხა მე ნამდვილად ვერ დამაკლდა ვერაფერი და აი მაგით რეალურად ნახე ხა ამ ხელ საზოგადოება გვიყურებს ხო? ამდენი ადამიანი და აგზავნი რაღაცა ეგეთ მესიჯს თითქოს ტირილი არის სისუსტე და ის ქალი რომელიც ტირის სუსტია. როდესაც შენ აქ ხედავ მართლა რამდენ რაღაცას უძლებთ, მართლა როგორი მყარი პოზიციები მაქვს, არც იქით ვარ, არც აქეთ ვარ, ჩემ ადგილას ვგავარ, აქამდე სულ მაღაზე მაქებდი. სულ ანუ ეს იყო ჩემი სიძლიერე. რაღაცა სულ აზროვნება მოგწონდა ჩემი ყველაფერი და უცბად მაგას მეუბნები, რომ ხარ სუსტი ადამიანი და სუსტი ქალი, იმიტომ რომ იტირეო და ამას ვისმენთ ესეთ ინტელექტუალურ ადამიანისგან, შემდგარი კაცისგან, ნაცხოვრები ადამიანისგან, მართლა ცოტა
ძალიან არასწორი მესიჯი იყო, იმიტომ რომ რამდენი ხა გარეთ რამდენი ტიპის ადამიანი გიყურებს და ხო არიან ვიღაცები დაკომპლექსებული და ვიღაცას რაღაცა პრობლემა აქვს, ისეთი რომ ისეთ მომენტში ასმენინებ ამ ყველაფერს, რომ საერთოდ სხვანაირად მიიყოს ეგეთი რაღაცა, რომ ვაიმე, ეხლა თუ ჩემ პრობლემაზე ან რაღაცაზე ვიტირებ, ვიღაცამ სისუსტედ არ მიიყოს და ამ დროს ჩაიგროვოს რაღაცები, მე დაიტანჯოს უფრო თავის თავში და რაღაც დაიმართოს ისინი და არ არის ეგ მართალი. არა, პირიქით ხო, ხო. მეც მართლა ზოგადად ეგრე ვიყავი ხო. ეგრ კი არ ვიყავი, ის კი არ მაკომპლექსებდა, რომ ვინმე მარდახოს ცრემლები ან რაღაცა ისეთი. უბრალოდ აი ესეთი ტიპი ვიყავი, რომ ემოციების გამოხატვა არ მიყვარდა. მაგრამ ბოლო რამოდენიმე წელია, რაც დავიწყე მაგისი აღქმა და უფრო სწორად რომ მომეწონა ეს გამოხატვა და რაღაცა სხვანაირად ვიცლებოდი ხოლმე და უკვე ხალხთანაც დავიწყე ლაპარაკი რაღაც გარკვეულ პრობლემებზე, ასე ვთქვათ, საერთოდ პრობლემების მოგვარება და მოგვარება მიყვარს მარტო ნამდვილად. და მირჩევნია ჩემთვის რაღაცა ესე უწყვეთ ჰოპ, იმიტომ რომ მიყვარს საკუთარ თავზე ვარ დამოკიდებული, თუ მაინც და მაინც ვინმეზე დამოკიდებულებაა და რაღაცა იმყარად ვდგავარ ჩემ პოზიციებზე და ეგ ყველაფერი რო რაღაცა ხდება ხოლმე მაძლიერებს, პიროვნულად მართლა მაძლიერებს, იმიტომ რომ რაღაცა ისეთი უნდა მოიფიქრო, გადალახო. მერე რო გადალახავ სიამაყეს გრძნობ, რომ აი შეგიძლია ეს ყველაფერი შენით გააკეთო დახმარების გარეშე. მერე რაღაცა, ანუ ეს მაგალითი რო იქნება, უკვე აქ ჩაბეჭდილი გაქ რაღაცა ნასწავლი გაქ, გაძლიერებული ხარ პიროვნულად უფრო ამაღლებული და ანუ ეგ ყველაფერი ოკეი, მაგიტომ მომწონს მარტო, მაგრამ შენ რო ამდენ ადამიანს მაგას აყურებინებ, რომ თურმე ვაიმე სისუსტეა და რა ეს რა არის, რას აკეთებ და როგორ ტირი და ნეგატივს მიქმნიო. არა ხალხო, პირიქით მართლა გამოხატეთ და დაიცალეთ როგორც გინდათ, რანაირად გაუშვით ყველაფერი, ყველას თავის გამოხატულება აქვს და ეგ ტირილი მანდ ჩემთვის იყო, აი მისწრება მართლა, მაგის მერე ისე მოვეშვი და ისე ვშო გავლაღდი ისე, რომ თქვენ ჯვარი წერიათ. ხა და ამიტომ ყოველთვის რეაქციათ საკუთარ თავს ყურადღება და ყოველთვის გამოხატეთ ემოციები, პირიქით მაგარია ეგ ყველაფერი. და ყოველთვის ეცადეთ, რომ თქვენ გვერდში მყოფ ადამიანებსაც შეუქმნათ ეგ პირობა, რომ იყვნენ ყოველთვის ისეთები, როგორც არიან და არ შერცხოთ არანაირი გამოხატულების რა. პაპავა ჩართე, პაპავა ჩართე. არ ვიცი პაპავა სად არის ხო, დღეს არ მელაპარაკია. ვიკი მესენჯერში გაწერია, ვიქტორია ბარბაქაძე ჩავლებ რე. ვიკ ორიო ბარბაკაძე ვარ იმას Facebook-სა და შეგიძლია გადმოხვიდეთ. და ხო, გვერდს თუ ვერ პოულობთ Facebook-სა, ჩემ გვერდს რა ნახავთ, მან დაპინული მაქვს და დაემატეთ აუცილებლად. ახში რატო ხარო? ხო, ხო. ხვალ, ხვალ მაშორე. შევდივარ თხალ დილით, შაბათობით გაეთვარ ხოლმე. ვაიმე, ვიკი გვითხარი ხახს პაპასთან ურთიერთობ და ახმიანები დავიტანჯოთ კითხვაზე პასუხი. კი ხალხო, როგორ არა, ვკითხულობთ ერთმანეთს, როგორ არა, როგორც ხედავთ, ძალიან მასაფორტებს კიდეც და ლოგიკურია, რომ კონტაქტობთ. ავი შეერაო. ვაიმე, მაგრად დაცხა ახლა უცბად. ან მე მგონი იმდენი ვილაპარაკე და ვიქოთქოთე რასაც კი. რა აკვასა. ახლა მოიცა ვაიმე, რამდენი მესიჯი მოდის კი. Whoever. ეს ხარი გამოვიდეს ლაივში აუბანში. რატო გადახვედი უშხანების ხარეს? არავის ხარეს არ გადავსულარ უბრალოდ, რადგან მასთან რაღაც უფრო სხვა დამოკიდებულება მაქვს გამოხატული, გამიმდინარე იქიდან, რომ მეორე მხარეს საერთოდ ჩემი სახლში ყოფნა არ უნდა და იბძვიან იმაზე, რომ გამაგდონ. ანუ ლოგიკურია ხალხო, ეხლა იყოთ სახლში, სადაც არის ერთი მხარე და აქეთ ორი თუ სამი ადამიანი. ისინი იბძვიან იმაზე, რომ მე გამაგდონ, გამიშვან, დამასუსტონ. და ესენი რაღაცაც ცოტა ჩემ პოზიციებს მაინც იცავენ და სიტყვას მაინც შემაწავენ ხოლმე. რაღაც იმაზე ხო და
აი თქვენ თავი წარმოიდგინეთ გავს სიტუაციაში, რატომ იქნებით იმ მხარეს, ვისაც შენი გაგდება უნდა და ვისაც შენი სახლში ყოფნაც კი არ უნდა. არავისა მოიცა, აი აუტსაიდერი რო ვიყავი, არავის წარმატება არ უსურვებია საერთოდ. იქიდან კიდე ლიდერობა კიდე მიშა მომილოცა მხოლოდ. ისიც იქ რო იდგა იმასთან. ანისთან რო იდგა მომილოცა იქ ადგილზე გილოცაო და არც წარმატება უსურვებიათ და არც მოულოცეთ და ეხა რატომღაც, რავი, ლაივზეც ნახეთ, ვის გავხარდა და ვინ მომილოცა რეალურად და მე რატომ უნდა ვიყო იმ ხარეს, ვისაც საერთოდ ჩემი იყოფნა არ უნდა, მე არ ვჭირდები. მხოლოდ იმიტომ რომ ხარე არ ავირჩიე? და მარტო თამაშო? ოკეი. არ არის პრობლემა არანაირი. შეგიძლია შენი საყვარელი ციტატა თქვაო? ორი რაღაცა მიყვარს რა. რეალურად. ერთი არის, რომ შეცდომები მოსულა და მეორე, აი, დრო მართლა ყველაფრის კურნალია. მართლა. ხო, იმიტომ რომ რაც არ უნდა მოხდეს, ну რაღაცა ერთი რაღაცის გარდა მხოლოდ დრო მაინც ანუ შველის რა, ყველაფერს თავარია, სწორად როგორ მიუდგები, საკუთარ თავში როგორ გაიაზრებ და როგორ მიიღებ მაგ ყველაფერს რა. ჩემ პოსტსაც დავწერა ინსტაგრამზე, რომ რეალურად რა პრობლემაც არ უნდა იყოს, თუ მოგვარებადია, უბრალოდ საჭიროა მოთმინება. თუ არ არის მოგვარებადი კიდე და აბა რაღაზე ნერვიულობ ეხლა ყველად, რომ ვაიმე ეს არ არის მოგვარებადი და ჩავისტრესო თავი, რომ რაღაცა ვერ მოგვარდება. კი, ნამდვილად არის სტრესი რაღაც მომენტში, მაგრამ მერე გარკვეულ პერიოდში გადის ეს ყველაფერიც და აი თავარია, რომ ცოტა მყარად და მოთმინებით შეხვდი ამ ყველაფერს. ეგ არის გააზრებული რაც მაქვს და ძალიან მიმარტივებს ასე ვთქვა ცხოვრებას რა, იმიტომ რომ რაღაცა პატარ-პატარა პრობლემებია თუ დიდი-დიდი პრობლემები, ვიღაცები რომ ამაზე ჩაიციკლებიან და სულ ამაზე ფიქრობენ და ვაიმე რა ვქნა და როგორ ვქნა, ეგრე არ ვარ რა, მართლა ეგრე ვუყურებ, რომ რაღაცისთვის ხდება ეს ყველაფერი და მინიმუმ პიროვნული გაძლიერების სარგებელი მაინც მაქვს მაგ ყველაფრიდან, იმიტომ რომ აი საერთოდ ხანაერად მაქვს რა ახმული ეგ ყველაფერი და ჩემ ფსიქოლოგიასთან მართლა ძალიან ჰარმონიაში ვარ, რომ შემიძლია ყველანაირი ცუდი რაღაციდან სარგებელი ვნახო საკუთარი თავისთვის და გავძლიერე და აი ეგ არის რა, რაღაცა ცუდი რომ მოხდება ხოლმე, ეგრე იფიქრეთ, რომ რისთვის შეიძლება გამოვიყენო, როგორ მივიღო, რას მომცემს ეს ყველაფერი. უბრალოდ მოითმინეთ და დრო სჭირდება, მაგრამ ამ დროის განმავლობაში აუცილებლად ვიფიქრეთ მაგ ცუდიდანაც კი კარგი სარგებელის მიღებაზე. სარგებელს. ხა. და ეს ჯგუფი აგერ არის საპინული და დაგომატეთ აუცილებლად. აი ყოველდღიურად ისე ვიზრდებით და ვიზრდებით, რომ აი მაგარია ძაა. ძალიან მიხარია მართლა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ახალი ხალხი ყავს უკვე ჯგუფში. გავიცანით ნენელა თითქმის ყველა, მე მგონი. ზოგი ჩდება, ზოგი არ ჩდება და მე რა ვიცნობ ხოლმე, ანუ ყველას ხარია, ვაიმე საყვარლები ხართ, ვაიმე ესეთები ხართ, ვაიმე ესეთები ხართ. ხო და ჩვენ ჯგუფში აი მართლა სუ რაღაცა საგიჟეთია, ისეთი არანორმალური ხალხი იყო, სუ სითბო და სიყვარულია და რა ვიცი, აი ხალხი დამეგობრდა. და მე რამდენი შევიძინე ამ ჯგუფიდან კიდე წარმოგიდგენიათ და დავდივართ აქეთ იქით. გადაგხვდა რაღაცები, დამეგობრდით, ოჯახებით გავიცანით ერთმანეთ და აუცილებლად შემოგვერთდით, იმიტომ რომ მე ჩემ ჯგუფში ძალიან დიდ სიყვარულს და სითბოს გვცნობ და აი მართლა უმაგრესი ხალხი ყავს ჯგუფში. რა, როგორი ჯგუფიანი ყოფილხარ, მეც დავემატა ჯგუფსო. მადლობა ძალიან დიდი. რა. დამეგობრდა კი არა, დანათესავდა ბანაკებიც კი არ გავამაზიათ. ზამთარშიო პაპავა. ბავშვი კი აქ ყოფილა. ახლა გაიგეთა პაპავამ და უყვარს მაგას ხალათით შემოსვლა ლაიში. აი მე. პაპავა ჩარ... ნატუკა! ნატუკა ძაგ წერ. ეს რას მოვესწარი, ნატკა მეუბნება, პაპავა ჩართეო ხო, ხო, აიმე.
ჩართე. ვაი მე რა იყო, ახლა იმის დაწერა და ამის აგროვება ერთი იქნებოდა, ახლა მეტი. ამ კვირის პროგნოზი როგორი იქნებაო? ნახოთ აი. აუ, ეხლა იცი ხალხო რა სვიზა? ჩემს იმაზე, ინსტაგრამზე იმას დავდებ ის კითხვები რო ახალმე. ხოდა ეს მწარე პინგვინში ვინ მოვიწვიო? ეხლა ვიღაცები ჯერ არ დამთანხმდებიან, რა თქმა უნდა. ცოტა ნეიტრალური ტიპები. და ისა კითხვებით, ან თუ გაწუხებთ რაიმე ესეთ კითხვებით დამპლური, შემიძლია აუცილებლად დავსვა იქ და გავაკეთო ეს გადაცემა. კაი ხანი არ გამიკეთებია მწარე პინგვინი. მარტო პროგნოზს მივაწექი ხო და მე მგონი დროა უკვე. აიმა. საერთოდ ეს რა შეხარი დაუჭირა ის ახლა. ხალხო, მაგრად არ მაინტერესებს, ანუ ის ხალხი რომ მომიწოდებთ, ვინც ვინმეს ჰეითერი ხართ, რომ იმასთან არისო, ამასთან არისო. მე მაქვს ჩემი აზრები, ჩემი პოზიციები და არასდროს არ მაინტერესებდა ეს გარეშე ხედულებები, რაღაც საზოგადოების ნაწილი ვიღაცაზე როგორ ფიქრობს, ან მეორე ნაწილი როგორ ფიქრობს, ანუ ასე ვიქნებოდი ყოველთვის მოწყვლად და ხან იქით ვიქნებოდი, ხან აქეთ და ყოველთვის ყველგან და ასევე ყოველთვის არსად არ ვარ. აი მე ჩართე. არ არის აქ თუ რა ვიცი, მე არ თუ არ არის. არა ხალხო, უკვე დროა გავიდე, კაი ხანი ვიყავი მე მგონი. იმის ფონზე ვაი მე ხა 8 საათი დავიძინე. 4 საათი მეძინა გეჟერეთ. აი რაღაც სასწაულო, თანს უპრაიმ ჰაუსულს იზმრებს ნახულობ. და ინტერვიუებს რანაირად წერთო? აი რაღაცები რომ მოხდება ხოლმე არის რაღაცა გარკვეული პერიოდები დღის განმავლობაში, ორჯერ ან სამჯერ და მე ამ თემებზე გეკითხებიან. რა აბა ამაზე რას ფიქრობ? იმან ესეთი რაღაც თქვა და შენ რა აზრი გაქვს? ან რა პასუხს დაუბრუნებ? ხო და ეს აბა ჩართე რაო. რა მოკლედ. წავედი ხალხო, ძალიან დიდი მადლობა შემოტყიურობისთვის, გუშინდელი ემოციებისთვის, ყველას მადლობა მართლა. და კოცით ყველას, საუცილებლად დაგომატეთ ჯგუფში ვინც ხართ ჩემიანები. ვისაც ცოტათი მოგწონვართ, რა უფრო მეტად მოგეწონათ. და ვისაც არ მოგწონვართ, ეგენით დაგომატეთ აუცილებლად, რომ უნდა მოგეწონათ. მეთქი არ მოგეწონებით, მართლა ჯგუფში ისეთ ხდება, რომ თქვენ არ მოიწყენთ არასდროს. კოცნები.